აუხრებული ციხის ძირი თავიდან ნებოს ბიძინა ივანიშვილმა ციხის ძირს. ამ ლოზუნგებით დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ციხის ძირის სანერგეთ მეურნეობაში აქცია გამართეს და ხეების გადარგვის პროცესი გააპროტესტეს. ოპოზიციის თქმით ბიძინა ივანიშვილმა დაპირებული აღმშენებლობის ნაცვლად ტერიტორიების აოხრება დაიწყო. ასწლოვანი ხეები ივანიშვილს გურიაში დენდროლოგიურ პარკში ზღვის გავლით გადააქვს. ფონდ ქართულში კი ამბობენ, რომ აღნიშნულ ტერიტორიაზე სკვერის ნაწილი უკვე გაშენდა. პროცესის დასრულების შემდეგ კი ტერიტორიაზე ინფრასტრუქტურა მოეწყობა, რაც წყლის, გზისა და გარეგანათებით აღჭურვას გულისხმობს. ქართულში ნაციონალურ მოძრაობას მათი მმართველობის პერიოდში ციხის ძირის ტერიტორიის პირადი ინტერესებით $1 გასხვისებას ახსენებენ. ჩვენი მოთხოვნაა, რომ დაანებოს თავი ციხის ძირს, დაანებოს თავი აჭარას, შეგვინარჩუნოს ჩვენ ეს ბუნება და თვითონ მის ეზოში რაც უნდა ის გააკეთოს. იყიდოს, შეიძინოს, აქვს მას ამის სახსრები, ჩამოიტანოს სოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ხეები, დარგას, გაზარდოს და მოუაროს. დაანებოს ციხის ძირს თავი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვაპირებთ, რომ აქციები გავხადოთ პერმანენტული და ჩვენს ხელთ არსებული ყველა კანონიერი შესაძლებლობებს გამოვიყენებთ, რომ ხელი შეუშალოთ ამ ვანდალიზმს და აღუდგეთ წინ. ნაციონალური მოძრაობა მითუმეტეს აჭარის წარმომადგენლობა, არ ვიცი რა ეშველებოდათ, რომ არა დენდროლოგიური პარკის მშენებლობა, ეთქობა სხვა მეტი საქმე არა აქვთ მათ, თუმცა მე შევახსენებ, რომ ეს ის ტერიტორია, რომელზეც ისინი იმყოფებოდნენ, რომელიც მათ გაყიდეს თუ არ ცდები $2 თუ $1 თავის დროზე, უზარმაზარი ტერიტორია და მე აღმოჩნდა, რომ ესეთი დარღვევა იყო და ეს სახელმწიფოს დაუბრუნდა ის ტერიტორია. იქ არის აშენებული უნიკალური პარკი, რომელიც ბატონი ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით გაშენდა და ესეთი პარკები ფიქრობ რომ ქვეყანას მხოლოდ წაადგება.